პაროლების უსაფრთხოება და მენეჯმენტი. ვებგვერდზე თქვენს მიერ რეგისტრირებულ ანგარიშებს იცავს პაროლი, რომელიც გაძლევთ შესაძლებლობას განსაზღვრულ რესურსებზე წვდომა გქონდეთ მხოლოდ თქვენ და სხვას არავის. როგორც თქვენი სახლის გასაღებს იცავთ და არაძლევთ უცხოპირებს, ისეთივე სიფრთხილით უნდა მოეკიდოთ პაროლებსაც. სადებეტო საკრედიტო ბარათის პინ კოდი, რომელსაც იყენებთ ბანკომატებთან, ანალოგიურად განიხილება პაროლად. რაც უფრო მარტივია პაროლი, მით უფრო ადვილი ხდება მისი გამოცნობა. მაგალითად, თუ თქვენი პაროლი იქნება 1234, ის მარტივია და მისი გამოცნობა 9-ია სირთულეს არ წარმოადგენს. სტატისტიკურად, თუ თქვენ იყენებთ 6 სიმბოლოიან პაროლს, კრიმინალს მისი გატეხვა 10 წუთში შეუძლია. ხოლო თუ თქვენ იყენებთ 6 სიმბოლოიან პაროლს და ამ 6 სიმბოლოში გამოყენებულია დიდი ასო და სხვადასხვა სიმბოლო, კრიმინალს უკვე დასჭირდება 18 დღე მის გასატეხად. 9-ია რთული პაროლის მოფიქრება ზოგჯერ ძნელია. სწორედ ამიტომ არსებობენ ავტომატური პაროლის გენერაციის ხელსაწყოები, რომლებიც თქვენ მაგივრად დააგენერირებენ და მოგცემენ პაროლს. თუ გსურთ, გაიგოთ რამდენად დაცულია თქვენი პაროლი, ამისთვის არსებობს სპეციალური სერვისი შემდეგ მისამართზე. ჩაწერეთ თქვენი პაროლი და ვებგვერდი მოგაწვდით ინფორმაციას, თუ რამდენად გამართულია ის უსაფრთხოების მხრივ. თუ გსურთ გაიგოთ არის თუ არა გასაჯაროებული თქვენი პაროლი, ამისთვის არსებობს სპეციალური სერვისი შემდეგ მისამართზე. ანგარიშებზე კომპლექსური პაროლების გამოყენება მნიშვნელოვნად ამცირებს თქვენი პაროლების გატეხვის რისკს. რეკომენდირებულია პაროლში იყოს ციფრები, სიმბოლოები, დიდი და პატარა ასოები. რეკომენდირებულია პაროლის ცვლილება მოახდინოთ ყოველ 3 თვეში ერთხელ.